მოკლედ მეგობრებო, ეს არის პატარა ვიდეო, შემდეგი სრული ვიდეოს ტიზერი. თქვენ კი გამოიწერეთ ჩვენი არხი, თუ ვერ მოახერხებთ გამოწერას, რამენაირად უნდა გამაიწეროთ რა. ძალიან გჭირდება მოკლედ თქვენი თითოეულის გამოწერა. დაელოდეთ ვიდეოს, ამ ვიდეოში კი ისეავნეთ პატარა ლამაზი კადრებით. მოკლედ დილის 9 საათია. მივდივართ ბიჭები თელავის მიმართულებით, მიუხედავად იმის, რომ წვიმა არის ჩვენი M4 Gold-ის გადასაღებად. Რაღაც მაგარი უნდა გამოვიდეს რა. თუ არ გამოვა, უნდა გამაიყვანო. ნახოთ რა გამოვივა. შექმნილია იმისთვის, რომ უნდა